მაესტროს სხრიანი კვლავ პირდაპირ ეთერშია. ადრე ბრინჯაოს ხანის თითქმის მთელი ეპოქა ასპინძის რაიონში სოფელ ჭობარეთში მტკვარ-არაქსის კულტურის ტომების დროინდელი თიხისა და ქვის ჭურჭელი ლითონის ნივთები, სამეურნეო სათავსოები და სამარხები გამოჩნდა. საქართველოს ეროვნული მუზეუმის და ავსტრალიის მელბურნის უნივერსიტეტის ერთობლივმა საერთაშორისო არქეოლოგიურმა ექსპედიციამ უმნიშვნელოვანეს ტერასულ ნამოსახლარს მიაკვლია. კიდევ ერთი და მნიშვნელოვანი აღმოჩენა მარიამ ყანჩაველის რეპორტაჟში. უძველესი ცივილიზაციის კერა, ქვისგან ნაგები ტერასული ტიპის საცხოვრებელი ჭობარეთის გორაზეა განლაგებული. ნამოსახლარი, რომლის ამ დროისთვის რამოდენიმე ოთახი აღმოჩენილი და გამოკვლეული, მტკვარ-არაქსის კულტურის დროინდელი ტომების საკუთრება იყო. წელს ნაპოვნი ქვის ხელსაფქვევები შარშან აღმოჩენილ ხორბლის 4 სახეობასთან ერთად იმ ეპოქის ცხოვრებას ასურათებს. ქვისგან ნაგებ საცხოვრებელში სამეურნეო სათავსოები, კერები და ჭურჭლის მრავალი სახეობაცაა. ნაგებობაში სულ დაფიქსირდა 3 ოთახი. ყველა ოთახს თავისი დანიშნულება ჰქონდა. ერთ-ერთი ოთახი, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, წარმოადგენს საცხოვრებელ ფარც, სადაც გამართული იყო შუა ადგილზე გამართული იყო კერა. ეს პროექტი ასევე მნიშვნელოვანია იმით, რომ ეს არის საქართველოსა და ავსტრალიის თანამშრომლობის მაგალითი. ჩვენ გვაქვს კარგი პირდაპირი დეტალური მეთოდოლოგიის სისტემა. როგორც ჩანს, აქ მცხოვრები ტომები ლითონის ნივთებს ადგილობრივად ამზადებდნენ. ერთ-ერთი მთავარი აღმოჩენა ექსპედიციის წევრებისთვის სწორედ ლითონის ჩამოსასხმელი ტიგელი იყო. სამუშაოების ჩატარების ზედაპირზე საქონლის ცვლებიც გამოჩნდა, რაც მტკვარ-არაქსის კულტურის დროინდელი მესაქონლეობის მანიშნებელია. ჰქონდათ სავაჭრო ურთიერთობები, ის მანიშნებელია სხვადასხვა თიხის ჭურჭლისა და საბეჭდავის აღმოჩენა. დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულის მეორე ნახევარში, როგორც ჩანს, მტკვარ-არაქსის კულტურის მატარებელ ტომებს მჭიდრო ურთიერთობები ჰქონდა წინა აზიის მოსახლეობასთან. არქეოლოგების აზრით, ჭობარეთის გორაზე აღმოჩენილი რამდენიმე ოთახი ნამოსახლარის მხოლოდ მცირე ნაწილია. მათი ვარაუდით მთლიანი ნამოსახლარი 300 მეტრის სიგრძისა და 150 მეტრის სიგანისაა. ექსპედიცია ასპინძის რაიონში ერთ კვირაში დასრულდება, თუმცა მომავალი წლიდან ისევ განახლდება.